როგორც მოიხსენებათ, პროგრამა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტის მეორე ტური იწყება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მეწარმეებისათვის. ამ ტურის ფარგლებში საშუალებას გვაძლევს, რომ კიდევ მეტი ინფორმაციაზე ქონდეს წვდომა რეგიონებში მოსახლეობას. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსთან ერთად დღეს ვაწერთ მემორანდუმს ხელს, ის ფარგლებში 30 საზოგადოებრივ ცენტრში შეუძლიათ მეწარმეებს მიიღონ დამატებითი ინფორმაცია დაწვრილებითი, სადაც არის ასევე ტექნიკაც განთავსებული, სადაც შეუძლიათ ონლაინ აპლიკაციის ნახვა, შევსება და ეს დამატებით საშუალებას აძლევს, რა თქმა უნდა, მოსახლეობას მეტი ინფორმაციაზე ქონდეს წვდომა მეტ რეგიონებში, მეტ ადგილას და რა თქმა უნდა, ეს კომპონენტი კიდევ უფრო დამატებით ხელშეუწყობს მოსახლეობას, რომ მიიღოს ყველანაირი ინფორმაცია ამ პროგრამის ფარგლებში და მიიღოს მონაწილეობა. როგორც მოგეხსენებათ, პირველი ტურის შედეგების მიხედვით 1620 ბიზნესი უკვე დაფინანსდა, ველოდებით კიდევ 200 ბიზნესი დაფინანსებას ამ თვეში და ამ ტურის ფარგლებშიც დამატებით კიდევ 1500-ზე მეტი ბიზნესი დაფინანსდება. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსა და მეწარმეთა განვითარების სააგენტოს შორის გაფორმდა მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც მიკრო და მცირე მეწარმეებს ექნება შესაძლებლობა მივიდნენ საზოგადოებრივ ცენტრებში, გაეცონ ეკონომიკური სამინისტროს მიერ ინიცირებულ პროგრამას, გახდნენ ამ პროგრამის მონაწილეები. საზოგადოებრივი ცენტრები განაგრძობს განვითარებას და საზოგადოებრივი ცენტრები არის უკვე შესაძლებლობა იმისი, რომ მოქალაქეებმა მიიღონ არა მხოლოდ სახელმწიფო სერვისები, არამედ ჩაერთონ უკვე სახელმწიფო პროგრამებში.